მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ნიკოლოზა და ესე იგი დღეს იქნება საჩუქრების გახსნა, რომლებიც ხვის მიღების შედეგად მივიღეთ რა. პირველ დინამაიკის სკინი და 2500 ბლინგი. ეს დინამაიკის სკინი მე ძალიან მომიწონა, მაგრამ უფასოდ რო არ მოეცათ უკეთესი იქნებოდა, იმიტომ რომ დაუშვათ და რამე სკინების შეფასება რო იყოს, ამას ფასი არ ექნება და არც არაფერი, მაგრამ არ ვშორო, მაინც ძალიან კაი სკინია. ხო, ცოტა კი დაგვაგვიანდა გახსნების ვიდეო, მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. კაი. უფასოში რა გვაქვს 5 ბლიგი. Damn, bro. Damn. Let's go get him. Okay. ახლა გავხსნათ საჩუქრები. ჯერ მოდი hypercharge-ი გავხსნათ. მელოდის hypercharge მინდა ძალიან. Okay. რა ვიცი ისე hypercharge-ი არ ვიცი, მაგრამ არ მგონია კაი რო იყოს. კაი და ეს ვაფშე არა კაი გახსნები. უბრალოდ საერთოდ არ დავარდა კაი ჰაიპერჩარჯები რა. კაი. ახლა გავხსნათ 10 სტარდროპი. არაფერი. შეიძლება მოკლე ვიდეო გამოვიდეს, მაგრამ იყოს. ეპიკი, არაფერი. და ლეგენდარი. დავნახოთ რა დავარდება და კაი. მორჩა. ბოლო სტარტროპი იყო რა. კაი. და ეპიკი. ოკეი, 200 ბლინგი და მითიკი. მითიკი რა დავარდა? აა ეს გაჯეტია მინდა. სუპერი არის. მე მგონი ბოლო. კი. კაი. ახლა გადავალ მეორე აკაუნტზე. მოკლედ ამასობაში შეგახსენებთ, რომ გამომწეროთ არხი, რა თქმა უნდა და დალაიქეთ ვიდეო. მოკლედ აქ კიდევ აქ სტარდროპები. აი გავხსნათ. მე მგონი 4 სტარდროპი გვაქვს რა. დავაი, ერთი. ეს შეგახსენებთ, რომ არის 8000 თასიანი აკაუნტი. არა. კაი. ოკეი, აქედან დიდი არაფერი არ დავარმილა. გამოგჩა ერთი. დავაი. ხო და რაც შეეხება აკაუნტს, 2000 თასიანი აკაუნტი რომ მქონდა, ეს აკაუნტი აღარ მაქვს. არ ვიცი დამეკარგა. ვეცადე რომ დამებრუნებინა, მაგრამ არ გამოვიდა და ამიტომაც ორი აკაუნტი ვაქვს და გახსნების ვიდეოები შედარებით მოკლე იქნება ალბათ. აი ეს სკინი ალბათ. პასო არ გვინდა ეს კრედიტი კი არა და რაც დავწყოთ ჰაიპერჩარჯერის გახსნა. ელ პრიმოსი კაია, შედარებით კარგი. მეორე ჰაიპერჩარჯი. მშვენიერი. ახლა გავხსნათ 10 სტარდროპი. Epic. აქ იმედია რამე წესი დავარდება. Rare. Rare. Epic. ოკეი. Epic. ეპიკი. Rare. ანუ კარგი დაუდის რა. Epic. Mythic. მითიკი. და ჰაიპერჩარჯი კი არა და გაჯეტი. ოკეი, ბოლო იყო ხო? კი. ასევე გეტყვით რომ მაქვს TikTok-ი. ასევე ვისაც სურვილი გაქვთ TikTok-ზეც დამაფოლოვეთ. ხშირად ვსტრიმავ TikTok-ზე, როცა მოვიცლე აუცილებლად გავსტრიმავ. YouTube-ზე ვერ ვახერხებ, იმიტომ რომ როცა გავსტრიმავ ხოლმე, ანუ ხალხი არ მოდის, არ შემოდის და მაგიტომაც ტყუილად გასტრიმავს აზრი არ აქვს, ცოტა უნდა მოხდო გამომწერები. ანუ თუ გამომიწერთ, ამაში აუცილებლად დამეხმარებით და შეიძლება YouTube-შიც დავიწყო სტრიმები. დავბრუნდე YouTube-ზე რა, ასე ვთქვათ, YouTube-ის სტრიმებზე. კაი, ახლა კიდე გახლავთ ბოლო 6 რანდომ საჩუქარი. დავიზვით. კაი. ოკეი. პლეიერ აიკონი. დავ. მოკლედ დღესათვის სულ ეს იყო. ასევე შემდეგი ვიდეოსთვის შეიძლება კიდე რამე გახსნები იყოს, გახსნების ვიდეო, მაგრამ ვისაც რამე იდეა გაქვთ ვიდეოებთან დაკავშირებით, მაგალითად რამე რო დამაჩელენჯოთ და ის ჩელენჯი რო გავაკეთო, დავიწერეთ კომენტარებში და რა ვნახოთ რა, თუ ბევრმა დაწერა, გადავიღებ რა ვიდეოებს და ნახოთ რა როგორ იქნება და რა ვიცი რა. ახლა კი დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. გამომიწერეთ არხი YouTube-ზეც და TikTok-ზეც. შეხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის.